თომა დავიწყე. ვერძებოდი გამომკიდებლად, ახალ ბალისის გარესადები საწონზე. მეორე, პანდასიკეკე და მომიძიცა. მესამე, ფეხი ნაწინებო და აღარ ნაწინებო. მეოთხე, ვარძისები მეზვიდან დავიწყე. სამს. ჩვენ გვაქვს დიდი თხოვნა ჩვენს ქარობასთან, რომ ასეთი ბავშვები დაგუფინანსო. ძალიან ცუდ მდგომარეობაში და დაფინანსების სიტყვაში. არ აქვს თანხები და ნიჭის თანხების მიზეები. თხოვთ, რომ ასეთ ბავშვებს არამარტო მარიამისთვის იყოს თანხა გამოყოფილი და ჩვენს მშვიდობიანათა დასკარება მოიგონ ბავშვი. გაიმართა, გაიმართა, გასწორდი, გასწორდი, გასწორდი. აი ეგრე. ცოტა ხანი გაჩერდი? კი და. მოდი. თავი გასო, გამეყურე, გამეყურე. აი ეგრე. აი ეგრე. ოჩანი გოგო. დაწე. კიდე. აჰა. დედა. მაგარი. დიდი იყო დედა და მეტომი პუსი და დიდი დიდი მადლობა გადაუხადოთ კლინიკის ხელმძღვანელობას და ჩვენს მეთოდის ბატონ თორნიკეს. ასეთი კარგი კეთილშობილი მსახურობისთვის და ყოველივე დიდი სიყვარულისთვის, რასაც ისინი ავლენენ ბავშვების მიმართ. შედეგი დაგებულია, უკვე მეორე კურსზე ვართ მოსული ახლა და ალბათ ერთი თვის შემდეგ კიდევ მესამე კურს გავიმეორებთ. დიდი მადლობა.